Ბიძინა ივანიშვილის მელოცა ბავშვებს ქართული ოცნების ლიდერის პრესსამსახური კოალიციის ლიდერის განცხადებას ავრცელებს. ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ იზრდება იმ ბავშვთა რიცხვი, რომლებიც სახელმწიფოსთან ყურადღებას და ზრუნვას საჭიროებენ. როგორც ყველა ცივილიზებული ქვეყნისთვის, ისე საქართველოსთვის დიდი მნიშვნელობა უნდა ჰქონდეს ბავშვთა უფლებებისა და ჯანმრთელობისთვის ზრუნვას, მათი აღზრდა განვითარების ხელშეწყობას. ჩვენ ვიბრძოლებთ ასეთი ქვეყნისთვის, სადაც აღარ იქნებიან ქუჩაში ხელდაწვლილი ბავშვები, სადაც სახელმწიფო თითოეულ მათგანზე იზრუნებს და დაცული იქნება ბავშვთა უფლებები ნათქვამიერ განცხადებაში.